გარკვეულ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის მკვლელობის გამოძიებას პრეზიდენტის რეზიდენციასთან ამჯერად მეუღლე სოფო კელაძე ითხოვს. კელაძის თქმით, მის დედამ თილსა და მულს პრეზიდენტის სასახლესთან შეურაცხყოფა მიაღენეს. მისი განცხადებით, კეთევან გადელია და ლიკა ტაბიძე ზუგდიდიდან თბილისისკენ 9 დღის განმავლობაში ფეხით მოდიოდნენ, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მათ არავინ გამოხმაურებია. კელაძის თქმით, ნაცემია კეთევან გადელია და დაბლოკილია მისი მობილური ტელეფონი. ღამის 2 საათი იქნებოდა, როდესაც ჩემი დედამთილი და ჩემი მული იძდნენ აქ. ელოდებოდნენ, რომ რატომ ღაცვინმე გამოვიდოდა და ეტყოდა პასუხს ან მიიღებდა ბატონი სააკაშვილი, მაგრამ მოხდა ისე, რომ მოვიდა რამოდენიმე მანქანა და ძალა იხმარეს და წაიყვანეს. არის ჩემი დედამთილი ნაცემი, აქვს დალურჯებული ხელი და ჩემი მეუღლის სურათი არის გატეხილი. არავის არ ეცეს პატივი საერთოდ, როგორ შეიძლება ესეთი სადისტობა. მე ვერ ხვდები. ჩემი დედამთილის ტელეფონი დაბლოკეს, იმიტომ რომ არ დაერეკა ვინმესთან.